სამოქალაქო აქტივისტ თამარ მიარაყიშვილს საოკუპაციო რეჟიმის სასამართლომ ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. ეხო კავკაზე ინფორმაციას მის ადვოკატზე დაყრდნობით ავრცელებს. ადგილობრივი მედიის ცნობით აქტივისტის მიერ სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ ერთ-ერთ ფოტოზე ეგრეთ წოდებული სპეცსამსახურების თანამშრომლებმა სტრატეგიული ობიექტის შენიშვნეს. მიარაყიშვილს საქართველოს სასარგებლოდ ჯაშუშობაში ადანაშაულებენ. პროცესი დახურულ რეჟიმში წარიმართა. დარბაზში არ შეუშვეს არც ჟურნალისტები, არც მისი ახლობლები. მიარაყიშვილს არ მიეცა მშობლების ნახვის საშუალება. მედია წერს, რომ მიარაყიშვილი უარყოფს ბრალდებას და წინა დღეს დაწყებულ შიმშილობას აგრძელებს. ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმმა საქართველოს მოქალაქედ ჯაშუშობის ბრალდებით 22 დეკემბერს დააკავა. ის წარსულშიც არაერთხელ იყო დაკავებული. მას ჩამორთმეული ჰქონდა პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტები და აკრძალული ჰქონდა ოკუპირებული ტერიტორიების დატოვება. ის წლების განმავლობაში ახალგორში ცხოვრობდა, ერთი წლის წინ კი ცხინვალში გადავიდა საცხოვრებლად. დაკავებამდე მიარაყიშვილმა სოციალურ ქსელში განაცხადა, რომ 23 დეკემბრიდან ძალაუფლების თვითნებური გამოყენების, საჯარო სამსახურის შესახებ კანონის, შრომის კანონმდებლობისა და მისი უფლებების სრული უგულებელყოფის წინააღმდეგ პროტესტის ნიშნად შიმშილობას დაიწყებდა. მის მოთხოვნებს შორის იყო საოკუპაციო რეჟიმის ლიდერ ალან გაგლოევთან და საოკუპაციო პარლამენტის თავმჯდომარე ალან მარგიევთან შეხვედრა. მისი თქმით, მის მიმართ არსებული ზეწოლა სოციალურ ქსელებში გამოქვეყნებულ კრიტიკულ განცხადებებს უკავშირდება.